15-წლიანი პაუზის შემდეგ უკრაინის ფლოტის ერთ-ერთი წყალქვეშა ნავის ზღვაში ჩაუშვეს. სევასტოპოლის პორტის დატოვების შემდეგ წყალქვეშა ხომალდი ზაპოროჟიე პირველ ტესტირებას გადის. ბუქსირის საშუალებით წყალქვეშა ნავი ღია ზღვაში შემოწმების მიზნით გაიყვანეს. ხომალდი საბრძოლო მზადყოფნაში მოსაყვანად თითოეული დეტალი მკაცრად მოწმდება. ჩვენ შევამოწმეთ ხომალდის ნავიგაცია რაკეტის გამშვების სისტემები, ტორპედო და ნაღმები, ასევე წყალქვეშა ნავის ელექტრომექანიკური ნაწილები. ელექტროდიზელი წყალქვეშა ნავი 1970 წელს აიგო. ცივი ომის პერიოდში ხომალდი შეერთებულ შტატებთან ახლოს ატლანტის ოკეანის აკვატორიასა და კუბის ტერიტორიულ წყლებში პატრულირებდა. 1997 წელს წყალქვეშა ნავი ძრავა მწყობრიდან გამოვიდა და მას შემდეგ სევასტოპოლის პორტში იდგა. ხომალდის კორპუსის შემოწმების შემდეგ ექსპერტებმა ათწლიანი გარანტია მოგცეს. ეს ჩვენ ოპერაციების ჩატარების შესაძლებლობას გვაძლევს. წყალქვეშა ნავის შეკეთება $7.5 მილიონი დაგვიჭდა. სარემონტო სამუშაოები 10 წელი გაგრძელდა. ელექტროდიზელი წყალქვეშა ნავი რადარისთვის ძნელად შესამჩნევია და თითქმის უხმაუროდ მოძრაობს. უკრაინის ფლოტის გარდა შავ ზღვაში წყალქვეშა ნავები ბულგარეთს, რუმინეთსა და რუსეთს ჰყავს.